მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე წრიული ტარო. ორივე ვიცით უკვე. და ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ასეთ თემაზე, რისი გაგებაც გსურთ ტაროსგან. აი ზოგადად ვისაუბრებ, რამდენადაც მე თქვენ ვერ ხედავთ, ასეთივე ზოგადი გაშლა იქნება. წრიული ტარო, როგორც გითხარით. რისი გაგებაც გინდათ ტაროსგან? დავსვავთ 6 შეკითხვას ტაროსთან. პირველი, თქვენი პიროვნება ზოგადად მიმოვიხილავ, შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს ეს პასუხი, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ჩვენი არხი ძალიან ბევრ ადამიანს აქვს უკვე გამოწერილი და ეს არის საჯარო გაშლა, კიდევ გიმეორებთ და ეს არ უნდა დაგავიწყდეთ, ამიტომ ნებისმიერი ინფორმაცია, რაც არ უნდა გაჟღერდეს ჩემს ვიდეოებში, არ უნდა გააセრიოზულოთ. ამიტომაც ეს არის საჯარო გაშლები ჩემო კარგებო. თუმცა წერენ ადამიანები, რომ ჩემზე რეზონირდა, ჩემზე ახტა და ასე შემდეგ. ნუ ესეც ხდება. ესე იგი, პირველი შეკითხვა იქნება თქვენი პიროვნება. როგორ ჩანხართ? ამისათვის უნდა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს. ნახოთ აბა, თქვენი პიროვნება როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო? თქვენს პიროვნებას კარგად ავჩეხოთ, კარგად. თქვენი პიროვნება როგორ ჩანს? ამოვიღოთ სამი არკანი. რომ შეავსოს ამ სამ არკანმა რაღაც ერთი ინფორმაცია მომცეს. ეს ერთი, ეს მეორე, ეს მესამე. სასწაულია, ხალხო. თქვენი პიროვნება, მე არ ვიცი ხოლმე თქვენ ვინ ხართ, ვინ მიყურებთ, ვინ გამოგზავნით ასე ინტენსიურად თქვენი ეს ფიქრები, თქვენი ენერგიები, თქვენი ინფორმაციები, საითაც მიდის ჩვენი ფიქრი, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც, თქვენ ჩვენი ენერგიაც. ასე რომ, ჩემო კარგებო, არ გაგიკვირდეთ, როცა თქვენ კონკრეტულ პიროვნებაზე ფიქრობთ და მან გადმოგირეკოთ. არ გაგიკვირდეთ, ვინაიდან მენტალურ დონეზე, რამდენადაც ჩვენ ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული, თქვენი ფიქრები მისდის მას. ხო, ესე იგი, ნახეთ, ვიღაცის ფიქრები მოვიდა ახლა აქ ჩემამდე და ამოვიდა სამი არკანი. საუბარია თქვენს პიროვნებაზე. ამას შეხედეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორი პიროვნება აქ წარმოდგენილი? პირველი, ეს არის ადამიანი, რომელმაც გააცნობიერა თავისი გადათმული ნაბიჯები, მოახდინა გადაფასებები, აეხილა თვალები და ახლა სამყაროს და საერთოდ მოვლენებს უყურებს სხვა თვალზე. უფრო ჯანსაღად, უფრო რეალურად და ასეთივე როიტყვენჭკიან ორი ნაბიჯების გადადგმა შეუძლია უკვე ახლა ამ ეტაპზე. შემდეგ, აი ეს არგანი ჩანს ადამიანი, რომელიც უკვე სამყაროსთან დაახლოებულია და სამყაროს არ აყოვნებს, თითქოს რაღაცით იმსახურებთ თქვენ სამყაროდან ბონუსებს, ქულებს, მადლს. ნახეთ, რამდენი მადლი მოდის თქვენგან, შეხედეთ. ეს თქვენი პიროვნება, უკვე დამშვიდებული, გაწონასწორებული, რაღაცა ძლიერი ქარბორბალა უკვე წარსულშია, რაც თქვენ გამოგივლიათ უკვე. ეს მეორე, მესამე, აი ნახეთ, აქ ჩანს უკვე გაცნობიერებული ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც შეუძლია კი არა და რომელმაც შეიცნო უკვე საკუთარი თავი. ვინ ხართ თქვენ? აქამდე თქვენ არ იცნობდით საკუთარ თავს, ხო? ეს მოიტანა თქვენმა განსაცდელებმა, თქვენმა ცხოვრებისეულმა გაკვეთილებმა, რომ შეიცანეთ საკუთარი თავი. რა მომენტში რისი გამკეთებელი ხართ? აი ეს ყველაფერი მოახდინეთ გადაფასება, რა ნაბიჯები გადაგიდგამთ, რა ნაბიჯებს დგანთ და რა გინდათ საერთოდ. რისთვის მოსულ ხართ ამ ქვეყნად? ხო, აი ამას ყველაფერს თქვენ უკვე აცნობიერებთ ახლა. ისეთ პერიოდს გადიხართ. ყველაფერი ცუდი არის წარსულში და ვნახოთ ახლა, განმაგზოთ გზა. ეს დავახასიათეთ თქვენი პიროვნება. მეორე შეკითხვა. ესე იგი, რისი გაგებაც გინდათ ტაროსგან? მეორე შეკითხვა არის ეს. აი საკითხი. თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხთან მიმართებაში ტარო? ნახოთ აბა, აქ ამას შევეკითხოთ თუ ისე ოშოძენ ტაროს, ოშოძენ ტაროს შევეკითხოთ. თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ? აჰა, ისე ვიგივე ამოვიდა, ნახეთ.
ამ საკითხთან მიმართებაში ჩანს ესეთი სიტუაცია. ნახეთ, ახლა დააკვირდით, რაღაც უნდა გაჩვენოთ. აი, ქვემოთ ხედავთ ნახატზე, აი, რაღაცნაირად ნისლი ადამიანის ჩრდილივით რომ არის რაღაცა. დგება ეს ადამიანი, დგება და იმართება, ხო? იმართება წელში და სამყაროს უახლოვდება. აქ პირამიდა ჩანს, პირამიდა ეს არის წარმატება. ადამიანის სულის განვითარება, მენტალურად გასხივოსნება წრე, ნახეთ? წრე და ნახეთ როგორ სხივებია, ხვთვის მადლი მოდის, ვარსკვლავები. ესე იგი, რა ხდება თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში? თქვენ გაბედნიერებთ ეს საკითხი, აი ამ საკითხში თქვენ თავს ხედავთ, მოდით აი ასე ვიტყოდი. თქვენს თავს ამ საკითხში ხედავთ ძალიან ბედნიერად. ეს თქვენია. თქვენია და არავის არ მისცემთ უფლებას რომ შეგეცილოთ. რამდენადაც თქვენ გეკუთრით. სამყარომაც ესე ჩათვალო რომ ეს არის თქვენი და თქვენ იბრძვით კიდევაც ამ საკითხის განხორციელებისთვის. ვნახოთ აბა ერთი წრიულ ტაროს შევეკითხოთ. წრიულ ტაროს შევეკითხოთ ასეთი შეკითხვით მივმართოთ. სამყაროდან გამოწვევები, წყალქვეშა დინებები და სად არის აი ეს საკითხი ბოლოს? მომავალშია, წარსულშია, რა ადგილას არის გაჩერებული? თუ ვნახოთ აი ეს ყველაფერი. თუ უკვე იმყოფებით ამ ჩანაფიქრში, ვნახოთ. ესე იგი, მეორე შეკითხვა თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში, როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში. აქაც ამოვიღებ სამარკანს 1 2 3 1 2 3 გამოწვევა, გამოწვევის ზონაშია ერთი არკანი. გამოწვევის ზონაში, ანუ ნახეთ რას გეუნებათ სამყარო. თქვენ ძალიან მსუბუქად უყურებთ აღნიშნულ საკითხს. არც ისეთი გასართობი და არც ისეთი ადვილი და მარტივი მისაღწევი არ არის და საერთოდ ეს სიტუაცია არც ისეთი უბრალო და მარტივი არ არის, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ. და ამიტომ ცოტა მეტი სირთულე და მეტი დაკვირვება გამოიჩინეთ ამ საკითხის მიმართ. აი აქაც ჩანს, ნახეთ, თქვენი დასახული მიზანი კი ბატონო არის ძალიან ინტენსიური ენერგიები თქვენგან მოდის, რომ გინდათ მიაღწიოთ აი ამ თქვენ ჩანაფიქს, მაგრამ ნახეთ რა არის. როცა ადამიანი რაღაცას აპირებს, ხო? უკან გასაქცევი გზაც უნდა იცოდეს, როგორ უშველოს თავს. თქვენ აქ ჩანხართ, რომ გინდათ, გსურთ და აი ამ გზით მიდიხართ. მაგრამ უკან დასახევ გზაზე არ ფიქრობთ და ამ დროს საჭიროა ამ სიტუაციაში. აქ უნდა გაითვალისწინოთ თქვენ რისკები, ფაქტორები, რისკ ფაქტორები, წყალქვეშა დინებები. რა გსურთ, რას აქ არის თქვენი ადგილი? აცნობიერებთ ამას ყველაფერს, ნამდვილად არის იქ თქვენი ადგილი? იმ თქვენს დასახულ მიზანში, სიტუაციაში, რაც თქვენ გაქვთ უკვე გონებაში ჩამჯდარი, რომ აი უნდა იყოთ და ის უნდა მიიზიდოთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახე, ღვთის მფარველობა. მფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით, ეს მომავლიდან მოდის, ძალიან ახლოს არის ეს. ძალიან ახლოს არის. აი ესე მოვა და მოგიახლოვდებათ კიდევაც, მაგრამ აქ არის. აქ ჩანს მარტო არ ხართ თქვენ ამ სიტუაციაში. აქ არის ორი ადამიანი. აქ არის ორი ადამიანი, ერთი თქვენ, მეორე თქვენი პარტნიორი თუ ვიღაც. ან შეიძლება ორი სიტუაცია, ერთი თქვენი სიტუაცია, მეორე აი სიტუაცია, რომელსაც ფიქრობთ რომ აღმოჩნდეთ. ეს ორი სიტუაცია. ნახეთ ახლა რა ხდება. აქ ერთი არის მაღლა, მეორე არის ქვემოთ. ერთი არის უფრო სუბიექტი, მეორე არის ობიექტი. თქვენ ავსებთ ამას. არ ვიცი მე ახლა რომელი ხართ, თქვენ ხართ თუ ის სიტუაცია, მოკლედ, აქედან რომელიღაცა ხართ თქვენ. რომელიღაცა არის მკვებავი. ეს კვებავს ამას, ეს ავსებს ამას. ცარიელს. ხო? აი აქ უნდა
ესე იგი, უნდა მოახდინოთ თქვენ რაღაც, როგორც აი იგავარაკის ენაზე გესაუბრებით. რამდენადაც მე არ ვიცი თქვენი სიტუაცია, მე არ ვიცი თქვენ ახლა რას აპირებთ, ხო? თქვენ გავსებთ ეს სიტუაცია, თუ თქვენ ავსებთ ამ სიტუაციას, რომელიღაცა ხართ ენერგო ვამპირი, რომელიღაცა ენერგიებს იღებთ ერთმანეთისგან. შეიძლება აქ ჩანს ორი ადამიანი, შეიძლება ორი სიტუაცია, შეიძლება ორი ადამიანი. აი ხო, თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, რაზეა საუბარი. როგორ ფიქრობთ, ეს ორ ადამიანზეა საუბარი, თუ ორ განსხვავებულ სიტუაციაზე? აი ესეთი რაღაცები. ძალიან ცუდია, აი ამ მხრივ ეს საჯარო გაშლა მე თქვენ ვერ ხედავთ. ამას ხომ ეხლა შეგეკითხებოდით. აი ვხედავ აქ ორი ნივთია, ხო? გადასხმა ხდება ერთიდან მეორეში. წყალი არის ენერგია. ერთმანეთს კვებავენ. ესე იგი, ეს რასთან დაკავშირებით, თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში, აი რომელი ხართ ახლა თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში? ეს ხართ თუ ეს? ეს თუ ხართ, მაშინ თქვენზეა დამოკიდებული ეს სიტუაცია, თქვენზეა დამოკიდებული ის პიროვნება, თუ განვიხილავთ როგორც პიროვნებას. თქვენ მართავთ იმ პიროვნებას. აი რაღაცა ესე. მოდი ვნახოთ ახლა, შევეკითხები ოშო ზენტაროს თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში, როგორ ხედავთ? თითქოს წინასწარ ზეიმობთ, იცით? კი ბატონო, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოდის. ოშო ზენტარო არასოდეს რომ არ მღალატობს, ისეთი დაროა. ნახეთ, აქ ჩანხართ ბედნიერად, რაღაცა ბედნიერების მოლოდინში ხართ. შეიძლება უკვე არის დაწყებული ეს ბედნიერება. და ნახეთ, აქაც როგორც ლიდერი, ისე გრძნობთ თავს ლიდერულად ამ ცხვრის ფარაში. ხო გესმით? თქვენ რაღაც გამორჩეული თვისებების ადამიანი, რაც სხვას არ გააჩნია. ადრე თუ იყავით ცხვარი, ეხლა თქვენ თავში მონახეთ რაღაცა ისეთი გრძნობები, ისეთი უნარები, რომ თქვენ თავს ეუნებით, კაცო, მე ადრე როგორც გამზარდეს, როგორც ცხვარი, მაგრამ მე არ ვარ ცხვარი რა, არ ვარ ცხვარი. ნუ მეუნებით, რომ ცხვარი ვარ, იმიტომ რომ არ ვარ ბუნებით ცხვარი და დამაცადეთ რა ცხოვრება. და მართლაც თქვენ იწყებთ დამოუკიდებლად რაღაც საქმეებში ნაბიჯების გადადგმას. თქვენ არ ხართ ცხვარი, დამოუკიდებელი აზროვნების ადამიანი ხართ. ხართ ლომი. დიახ, ხართ ლომი. ჩვეულებრივი ადამიანი არ ხართ. რაღაც არის გამორჩეული თქვენში, ან დიპლომატი, ან მიდგომა რაღაცა საკითხებთან მიმართებაში, ან ნიჭი, ან რაღაცა გონიერება. რაღაცით ხართ, აი ლიდერი, იცით? ლიდერული ბუნების ადამიანი ხართ. და არ არის გასაკვირი, რომ ითხოვთ კიდევაც, აი რომ პატივი მეცით, ლომი ხართ ბოლოზე. ლომი პატივისაცემი მიცხოველია, ხო ესეა? და თქვენ თუ ლომის თვისებები გაქვთ, თქვენს პატივისაცემი ადამიანი ხართ, თქვენ ჭკუი, თქვენ დიპლომატი, თქვენ სიმშვიდით მეფური სიმშვიდით. მესამე შეკითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის? ნახოთ აბა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის? რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის? აბა ნახოთ ერთი, რამდენად მნიშვნელოვანია. რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, სხვადასხვაგვარად სამყარო გეუბნებათ. რომ თქვენ შეგიძლიათ რაღაცა ტელეპატიური ნიჭი გაქვთ თითქოს, ნახეთ, ამოხედით როგორც მაგი, მაგრამ აი ასეთ პოზიციაზე იყო. ეს კი რას ნიშნავს? სამყარო გეუბნებათ, რომ გამოიყენეთ თქვენი უნარები, იმიტომ რომ დაგჭირდებათ, აუცილებლად დაგჭირდებათ სულ ახლო მომავალში. შეიძლება უკვე დაწყებულია კიდევაც ეს პროცესი, ჩანს კოშკი და ჩანს და ოჯახების თემა. უღონდ ამოტრიალებული. აი ესე ჩანს. და ოჯახების თემა.
აქ არის საჭირო თქვენი დიპლომატია, თქვენი მაგიური უნარები, რაც ყველას გაგვაჩნია. თავარია დიპლომატია ჭკუა და გონება გამოიჩინოთ რაღაც აღნიშნულ სიტუაციაში. ნახოთ, აბა ოშო ზენტაროს ვკითხოთ ერთი. რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის და როგორ უნდა მოიქცეთ? რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის? ნახეთ, აქაც ამოვიდა მაგი. ოსტატი, მაგი. ისე როგორც სხვა დასტაში ამოვიდა ეს, ოშო ზენტაროში ამოვიდა ეს, ოსტატი, თვითონ ოშო. სამყაროდან გადმოვა რაღაც ისეთი ინფორმაცია, რასაც თქვენ შეიგრძნოთ და რასაც თქვენ ქვეცნობიერად გაიგებთ, რომ აღნიშნულ სიტუაციაში მიიღებთ დახმარებას ინტუიციურად და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის. აბა რა შედეგს გამოიღებს ეს დახმარება და რამდენად წაგადგებათ თქვენ? კი. აი ეს რაღაცა დაბრკოლება, ეს რაღაცა განსაცდელი, რომელიც ჩანს მომავლიდან, ძალიან ისე შეგიმსუბუქდებათ ამ თქვენი დიპლომატით, თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით. რაღაცა სწორ ნაბიჯებს გადადგამთ. ცხოვრება ხო ჭადრაკის თამაშია. თქვენც აქ რაღაცა სწორ სვლებს გააკეთებთ. მაქსიმალურად შესუსტდება ნეგატიური ენერგიები, რომელიც ჩანს მომავლიდან. თქვენი დიპლომატიით, თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით და თქვენი ნაბიჯებით. შემდეგ, არის თუ არა ეს საკითხი ცუნება თქვენთან მიმართებაში? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. არის თუ არა ცუნება თქვენში? ეს ცუნებამ გამოიწვია ეს თქვენი რაღაცა სურვილი, რა სურვილითაც მიდიხართ? აბა ნახოთ, არის თუ არა ცუნება? იქნებ ცუნების ზეგავლენის ქვეშში მყოფებით, ხო? საინტერესოა რა. ნახოთ, რამდენად არის ეს ცუნება თქვენთვის. კაც სამყარო ითხოვს მეტგონიერებას და პირდაპირ მინიშნება არის. პირდაპირ მინიშნება არის, რომ მენტალურად იყავით ფრთხილად. ინტუიცია გამოიჩინეთ, ინტუიცია უნდა იყოს გამძაფრებული თქვენ გიშველით, ინტუიცია და სიდინჯე. სიდინჯე, სანამ ნაბიჯს გადადგავთ, ასჯერ გაზომეთ იმ თქვენს რაღაც დასახულ გზაზე. აბა ნახოთ, ერთი ოშო ზენტაროსაც შევეკითხოთ, რა არის ამისთანა ეს გზა? არის თუ არა ეს საკითხი ცუნება თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, ერთი ოშო ზენტარო როგორ ხედავს. ძალიან მაგარი კარტები ამოდის, ძალიან. თქვენ ეს ამბავი იმდენად ძლიერი ხართ, ჯერ ერთი მოდით აქედან დავიწყოთ. ბიოველი, აურა, გაქვთ ჯამთელი. ეს ნიშნავს, რომ სამყარო არის თქვენთან ახლოს. თქვენ გწამთ ღმერთის არსებობის, თქვენ გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების არსებობის. ნახეთ, პირდაპირ აურა ჩანს. ბიოველი, აი. თქვენ აქ ჩანხართ ადამიანი, რომელიც არის საკმაოდ გამოცდილი, უნახავს ისიც, ესეც, ჭაობშიც ჩასულა და ამოსულა, კი ბატონო, გაუფერთხია და ამას ყველაფერს აცნობიერებს. იცის შავი რა არის და თეთრი რა არის. ამ ადამიანს შეუძლია გარჩევა ცუდის და კარგის, ბოროტების და სიკეთის. ბოროტებაში, შეიძლება ბოროტებაში არა, მაგრამ ცუნებებში იყო ადრე და ამოვიდა. გააცნობიერა, რომ არაფერი არ ყრია ცუნებებში, არაფერი არ ყრია. და მას ურჩევნია, რომ ისევ ნათელი გზით იაროს. აი ეს ხართ თქვენ. და რაც შეეხება ამ საკითხთან დაკავშირებით, არის თუ არა ეს საკითხი ცუნება თქვენთან მიმართებაში? არის ეს საკითხი ცუნება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ თქვენ არ შეცდებით. ძალიან მომხიბლავია, ძალიან, მაგრამ თქვენ უბრალოდ არ შეცდებით. და ვერავინ ვერ ეცდება თქვენ შეცდენას. უბრალოდ არაფერი არ გამოუვათ. მეხუთე, როგორ მოყვებათ ნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი? ნახოთ აბა. როგორ მოყვებათ ნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი?
როგორ მოყვება ქნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი ნებაზე არ მოყვებათ მაინც და მაინც, რადომ იცით? იმიტომ რომ სამყარო აფრკოლებს, ეს არ არის თქვენი საქმე. არ არის თქვენი საქმე. აბა ნახოთ. კი, თქვენი ცდილობა მაინც ჩანს. Ну, ეცადეთ, კი ბატონო, ეცადეთ. რაც არ უნდა გითხრათ, რაც არ უნდა არომ გითხრათ, რჩევები, რაც არ უნდა სხვებმაც გითხრან. რაღაცები მაინც მოხდება, იცით? რაღაცები მაინც ხდება ხომ რაღაცა თვით დინებით. იმიტომ რომ ეს არის თქვენი გზა, თქვენ უნდა გაიაროთ ეს გზა. და ამას ვერამერ გააჩერებს. მეექვსე საბოლოო სურათი თქვენ ამ ჩანაფიქრში. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ საბოლოოდ ამ სურათში. საბოლოო სურათი თქვენ ამ ჩანაფიქრში. როგორ ჩანხართ საბოლოოდ? პასუხი. ნახოთ, აბა რა პასუხი ექნება წრიულ ტაროს. საბოლოო პასუხი. აი აქ ჩანხართ სამყარო გაჩვენებთ, აი ესეთი პოზიცია, ნახეთ. აი ესეთი პოზიცია. სამყაროდან გამოწვევა, რომ თქვენ იყურეთ წინ. უნდა იყუროთ წინ, იმიტომ რომ წინ არის უფრო მეტი პერსპექტივა თქვენთვის ბედნიერებისკენ, გესმით? ბედნიერების პერსპექტივა გაქვთ უფრო მეტი და ამას დანახვა სჭირდება. ნახოთ, აბა თუ დაინახავთ თქვენ ამას. ისევ გამოწვევა მოვიდა. სამართლიანობის არკანი. სამართლიანობის არკანი რაღაცა დროულად ხდება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ძალიან დროულად. და რა მაგარია. აი ეს ხართ უკვე თქვენ. ენერგიული მხნე, რწმენით, საკუთარ თავში დარწმუნებული ადამიანი მიაგელებს რაშს და ეხლა უკვე დამჭირდება ოშო ძინტარო. საბოლოო სურათი თქვენ ამ ჩანაფიქრში, როგორ ხედავთ? საბოლოო პასუხი, საბოლოო სურათი თქვენ ამ ჩანაფიქრში, როგორ ხედავთ? და დავასრულოთ ასე. 1 2 და 3. 1 2 და 3. აქ ჩანს, ნუ რაც ვილაპარაკეთ, რომ აცნობიერებთ ყველაფერს, ისა, ესა თანამონაწილეობა სამყაროსთან ერთად მოქმედებთ ყველაფერი ისა და არის კიდევ რაღაცა დანაშაულის შეგრძნება, გესმით? რვიანი არკანი ამოვიდა, როცა კოსმოსისა და მიწიერი ენერგიები ერთმანეთს ერწყმიან და სწორედ აი აქ არის გარდამტეხი უკვე. თქვენ ცხოვრებაში ან იქით უნდა ან მიწისკენ უნდა წახვიდეთ ან სამყაროსკენ, გესმით? მიწისკენ ახლა პირდაპირ გაგებით კი არა, უბრალოდ მატერიალური ინტერესებისკენ. თქვენზეა დამოკიდებული რომელს აირჩევთ, მატერიალური ინტერესებს, მიწიერ ინტერესებს თუ კოსმიურ ინტერესებს, სამყაროს. აქ ჩანს რომ უფრო კოსმიურ ინტერესებს. აი ნახეთ, ეს არის ერთგვარი ტრანსფორმაცია თქვენს სულში, თქვენს გონებაში. მენტალური განვითარება. რა თქმა უნდა, ადამიანი არის განვითარებადი ორგანიზმი, ის სულ ცდილობს განვითარებას, სულ სანთელივით იწვის და სულ უნდა რომ აი ესე განვითარებაში იყოს. რა თქმა უნდა, მე საუბარი მაქვს ადამიანზე, რომელიც არის მოწადინებული, რომ მენტალურად განვითარდეს, სულიერად განვითარდეს. და თანამონაწილეობა აქ ჩანს სამყაროსთან თქვენი მეგობრული მჭიდრო ურთიერთობა. შესაბამისად სამყარო დგას თქვენს გვერდით ნებისმიერ სიტუაციაში და გეგზავნებათ თქვენ სიგნალები, მინიშნებები. ამას ალბათ თქვენ სამჩნევთ ინტუიციურად, მენტალურად, რაღაც აი ესე რაღაც მინიშნებებს. შეიძლება ცუდად გახდეთ, ავად გახდეთ და ამან უბრალოდ აგაცდინოთ თავიდან რაღაც რთულ სიტუაციას. აი ესეც მინიშნებებია, გესმით? ან და ერთნაირი ციფრები ნახოთ, დაინახოთ ერთნაირი ციფრები საათზე, კომპიუტერში, მობილურზე. ესეც მინიშნებებია,
რომ რაღაცას დაუკვირდეთ, რაღაცა გააცნობიეროთ, რას აპირებთ, როგორ აპირებთ, აი ესეთ მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება. მოკლედ, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ვითარდება მენტალურად და ამჯობინებს, აი ამ მიწიერ ინტერესებს ამჯობინებს, უბრალოდ კოსმიურ სამყაროს ინტერესებს ამჯობინებს მიწიერ ინტერესებს. თქვენ ხართ მენტალურად განვითარებადი ადამიანი და მოგესალმებით თქვენ. აი ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რისი გაგებაც გინდათ ტაროსგან. რა ვიცი, ეხლა საჯარო იყო ეს გაშლა, ვიზედაც რეზონირდა, ვისაც გენიშნათ ეხლა ეს ინფორმაცია, ის იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, აგრეთვე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში და ამირეკეთ 599577343. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.